მე და მარიამ მოიფიქრეთ ახალი თამაში. ავა დავიწყოთ. პირველი პროდუქტი, რასაც მარიას გავასინჯებ, იქნება ავა მარიამ. გამოხედებს არ ვარ. გადაპირდი და მოგბიჩე. მიხდი რა არის? კი, ბუკი. ლითი. შემდეგი პროდუქტი. ავა მარია, გადაპირდი. დაღეჭე კარგად გაიგეგმო. დაღეჭე. და. მიხდი და არის? კი. ხოჩარ. ხოჩარ, მაგარი გოგო ხარ. ხოჩაპურია ნამდვილად. მამა. ავა მარია. რა არის მარია? კაცი. ხოჩა. ნამდვილად კვერცხია. შემდეგი პროდუქტია. ავა მარია. მოგვიჩე. მიხდი რა არის? კაცი. ყველი ხოჩა. არ მოიცნა. კარგი. შემდეგი. ნა, დაში მაგ. გინდა კვერცხი ჯამო, მარიას კვერცხი? აჰა, ეგ გაჭმევა, ეგ ნაჭუჭია. არ გადააკუ. ავა მარია, შემდეგი. არ მოიცნა. რა არის? როგორი იყო? კარგი. ოჩა. არაჯანია ნამდვილად, არ მოიხსნადე. აბა შემდეგი. მიკე. რა არის? ბაკალი. ოჩა. ამას უნდა უკვიჩო. უფრა გემრიელა უკვიჩა. აი რა არის? ეს რა არის? პული. ოჩა მარია. შემდეგი პროდუქტი. ცოტა ცივია და აბა. რა არის მარია? გომი. გომი ხოჩა. აბა შემდეგი. ცოტა კმელი და მარილიანი კი აურიეთ, მაგრამ არ აუშავს. იყვარს. რა არის? თათარა. ფელამუში. შემდეგი. ეს ცოტათი გიყვარს. რა არის? იაგორტი. ოჩა. შემდეგი პროდუქტი არის რა არის? სახალისო. მაინც დაფიქდება. თამანისა დილა. სახი არის? ხო, კარგი, მოკეთ მიხვდა, ეს არის შესაძლებელი რძე. შემდეგი პროდუქტი არის მინიშნებას მოგცემა, რომ არის ხილი. და ანას უყვარს ძალიან. ალბათ კვერცხის მერე ამასაც შეჭამ. ну მიხდებოდი ალბათ, ხო? რა არის? ბანანი, ყოჩა. აა შემდეგი არის სასმელები, გემოთი თუ მიხდება რომელია. კარგი, დავიწყოთ. მოდი დავიწყოთ. დავით. აბა მარია. რა არის? ყალი, ყოჩა. შემდეგი პროდუქტი. აბა გასინჯე. რა არის? ძე. ყოჩა. ახა ძია. ეს იყო. აბა ეს რა არის? არ არის ძე. დაიმალე ხოლები. რა არის?
წერი? ვისი? ალოგეს. ოჩა. მოიხსენი მარია? კითხე ბავშვს. მოგეწონათ კითხე. მოგეწია ჩემი თამაში. იმენია გაერთეთ? თქვენ გავერთეთ ხო მარია? მე მეგონა დანახდი ახამდე. აი ანა ნამდვილად დანახდა. კარგით ამით გემშვიდობებით. გამარჯობა ბავშვებო. გამარჯობა ბავშვებო. მეწოდა დაბავშვო საწერები. Kaya. Kaya.